ნიკა, აი ამ სანდვიჩებს ჩაგიდებ და შესვენებაზე ჭამე. იცი რა გემრიელია, კიბორჩხალას ხორცით არის. არ უნდა ჩარება და თვითონ წამოვლე. კარგი რა ნიკა, იცი ვინ ჭამს ასეთ სანდვიჩებს? ნოვაკ ჯოკოვიჩი. მე ჯოკოვიჩი პირველი ჩოგანია, მე ბოლო. კარგი ბევრს ვილაპარაკობ, მოემზადე, ადი არ დაგაგვიანდეს ჩოგბურთზე. ხო, ნიკა, გუშინ ჩოგბურთის მწვრთნელმა რა გითხრა? რა და ჩოგანზე უკრავ გიტარა არ არისა. სულ თყოლა დაგყავართ რა ჩოგბურთზე. რატო? არ გამოვა ჩემგან ჩოგბურთელი. არა, რატო? არ მაქვს ჩოგბურთელის ტანი. აბა ვისი ტანი გაქვს? ვისი და ზარმაცის. მიდი დროზე მორჩი ადი ზემოთ. არ დაგაგვიანდეს ვარჯიშზე, ადი. ხო, კარგი. რანაირი სპორტია რა, სკოლაში სიარული მირჩევნია. როგორ ხარ? აიმე თეკლა მოხვედი. მომიტანე რაც გთხოვე. კი, აი მოგიტანე. აი. თეკლა, ამდენი რა თმინდოდა? რა არ ვიცოდი რომელი გინდოდა და ბევრი წამოგიღე. ხო, რომელი მინდა? ვიცი რა ეს. თეკლა თანავე. ვა, თეკლა როგორ ხარ? ნიკა შენ? რანაირი მუცელი გაქვს. და შენ საჭმელი ხო არ ჭამა? უყურე შენ როგორ გაუთამამებიათ ეს ჩემს აქ არ ყოფნაში ჩოგბურთზე. ნიკა, მიდი ადი ჩაიცვის მეორე შარვალი თბილი არ შეგცივდეს. ის თბილი გასარეცხია. ხო, კარგი შემეშალა, მესამე ჩაიცვი გრილი. ადი. ხო, ხალხი. დროზე. აიმე თეკლა, სამსახურში მივდივარ და უკვე ნერვიულო. რატო ელენე პირველად მიდიხარ თუ რატო? არა, თეკლა, პირველად უნდა მოვწიო და თავბრურო დამეხვეს. ისი ლაშა სად არის? ლაშა ბარშია. თეკლა, ლაშას ისეთი დეპრესია აქვს ამ უმშევრობის გამო, რომ წარმოგიდგენია ჩემი გაკეთებული სალათი შეჭამა და ხმაც კი არა მოუგდ. ვაიმე საწყალ. რატომ მიყურებ ეგეთი თვალებით? გეცოდები ხომ? არა, ლაშა, რა გჭირს შესაძლოა? ტათია. პატარა კარგია რა მოხვედი. იქნებ შენ მაინც გაამხიარო ლაშა, თორემ მე მგონი დეპრესიაშია, იცი? მე შენას მიკეთე, ვერ გამხიარულე. იცი როგორ ვეცადე? რაც შემიკვეთა ზუსტად ის მიუტანე. ვიფიქრე გავამხიარულებ მეთქი, მაგრამ ხმა არ ამოუღია. მოიცა რაც შეგიკვეთა ზუსტად ის მიუტანე და რეაქცია არ ქონდა? არა. ეს მე მგონი მართლაც სუდათ არის, ხო იცი, გამიშვიეთ. მისწავლე. კლიენტს მიხედი. როგორ ახარ ლაშა? ლაშა, როგორ ხარ ბიჭო? როგორ გამიხარდა ბარში რო გნახე ეგრე? აბა რა, ლაშა. გავატარო დრო, ვიმხიარულო, დავლეო ცოტა, გავერთოთ. როგორ ხარ? რაღაც ამოიღე ხმა, ლაშა. გეტყობა ძალიან კარგად ხარ, ხო? ხო. დამცინი ხო? სამსახური არა მაქვს. არავის მე არ ვჭირდები. დამთავრდა ყველაფერი, ბატა, დამთავრდა. კარგი ლაშა, რა დამთავრდა? ეგრეც არ შეიძლება ეხლა.
აი, გაზაფხული მოვიდა ლაშა. გაზაფხული მოვიდა, მშვენიერი ამინდია. აბა, რა ლამაზია ბუნება გაიხედე, რა ლამაზია გარემო და რა ლამაზი ვარ მეც. მე რამდენად უნდა დამემართოს ასე პაატა? მე რამდენად რა, ერთხელ იყო შენი დავახოს კლინიკა რო დაიხურა, მანამდე ერთი იყო სამსახურდა რო გამოგიშვეს, მე ერთი ვაკანსია რო იყო და შენ რო მიხვედე, შენს გარდა ყველა რო აიყვანეს, ეგ იყო. კიდე ერთი იყო რაღაცა პატარა ბიზნესი რო წამოიწყე და რო ჩაიშალა, რა ვიცი, 6 მე ვიცი და დანარჩენი რა ვიცი. კარგი, ისევ თქვი მე ისე უბრალოდ და მაგის გახსენება კი არ მინდოდა. კარგი, ხო, ლაშა, კარგი, ხო. კარგი, არ შეიძლება ლაშა ეხლა. მოდი იცი რა კიდე რა გააკეთე შენ? აბა შენ ეხლა გაიხსენე ყველაზე მაგარი დღე შენ ცხოვრებაში ლაშა. აი, მაგალითად ბავშვი რო შეგეძინა ლაშა. გამახსენდა. მერე? რა მერე, მაშინ სამსახური მქონდა მე. რა შევკვეთავ? დამცინი ხო? დამცინი. იცი რომ სამსახური არა მაქვს, ფული არა მაქვს, რა შეუკვეთა? ვერაფერსაც ვეღარ შეუკვეთა. არა, შენთვის არ მithქვამს. პაატას უთხარი. პაატას უთხარი. იცი რომ სამსახური არა მაქვს, ფული არა მაქვს და პაატას ხარჯზე გინდა ვიყო, ხო? თათია, კარგი, წადი და ყველაზე მაგარი სასმელი რაც გაქვს, ის მოგვიტანე, ლაშა უნდა გამოვაფხიზლო, ხო, უნდა გამოვაფხიზლო, აბა. ეებს ლაპარაკობ რა. არა, ძალიან ცუდი ადამიანი ვარ. მე არავის არ უნდა უყვარდე, არ ჩემ შვილებს უნდა უყვარდე, არ ჩემ დიშულს უნდა უყვარდე, არც ჩემ დას უნდა უყვარდე, არც თქვენ არ უნდა გიყვარდე. არ ინერვიულო ლაშა, მე არ მიყვარხარ. ერთი ბიჭი გავიცანი ანტონიო. სად? სკაიპში. ანტონიო ნიკი რა ქვია? ნიკი არა, ელენე, ანტონიო კოპოლა. იტალიელია, ელენე, ისეთი კარგი ბიჭია, ისეთი წერილებს მწერს ხოლმე ხო და მამაჩემთან ვერ ველაპარაკე და აქ მოვედი სკაიპში მელოდება და სად არის? აი, თეკლა და სურათი გააქვს და სიმპათიურია. ელენე, იცი რა არის? ჩვენ შევთანხმდით რომ ერთმანეთს ფოტოებს არ გავუგზავნით, მაგრამ აშკარად სიმპათიური ბიჭია. რა იცი? ვაიმე, ისე სწრაფად წერს, ელენე, დარწმუნებული ვარ, ესეთი ძლიერი და ლამაზი თითები ექნება და ახლა ძლიერი თითები, ესე იგი, ძლიერი მკლავებიც, ძლიერ მკლავებზე მამაკაცური მხრები, კისერი, ლამაზი სახე და მწვანე თვალები. და ინტერნეტი არ არის, ელენე? არ ვიცი, შეიძლება გათიშეს. ვაიმე, არა და მელოდება ანტონიო მოიცა და დავრეკავ, აბა, გავარკვევ. ნიკა, ჩამოდი გელოდები. ვერ ვიპოვე ის შარვალი. ხო გითხარი მეორე თბილი ჩაიცვით ხო? მე ხო გითხარი ის თბილი გასარეცხია თქო. მაშინ რაც გაცვია ის გეცვას და ჩამოდი. ის უკვე გავიხადე. მაიმე ნიკა. რანაირად მაქვს ამ ოპერატორს? სერვისის გაუმჯობესების მიზნით თქვენი საუბარი იწერება. რა? ამჯერად ყველა ოპერატორი დაკავებული აქ თხო დაელოდოთ. თქვენ ხართ რიგით 397. ვაიმე. აბედი მაქვს რა. მადლობთ თუ მოთმინებისთვის მადლობას მიხდით, მადლობთ. ერთი წუთი მოდი გეხვეწები საქმეს მიხედებით. კარგი, დიდი მადლობა. ლაშა, ეხლა ერთთვის მოვიტანე, გავლიოთ, მოდი ეხლა, აბა. წავიდა. ეხლა მომისმინე ლაშა. მოდი, ამ ჭიქით გაუმარჯოს ჩვენს მეგობრობას ლაშა. გამომართვი ჭიქა. ჭიქა გამომართვი ჭიქა ლაშა. ლაშა ჭიქა გამომართვი გეუბნები, გამომართვი ეგრე. გამომართვი ჭიქა. გაუმარჯოს ჩვენ მეგობრობას. აი, ერთმანეთს რო ესე გვერდში უდგევართ, გაჭირვებაა თუ ართალი ხარ. გაჭირვებული ვარ და უმწეო მე. გაუმარჯოს ლაშა, გაუმარჯოს. გაუმარჯოს. დალია ეხლა მიდი. დალია ეხლა მიდი. რა
გიდა ხო გამოგაფხიზლა კაცო. ხა? კი. ცოტა მომეშვა პაატა, მადლობა რომ ესე ზრუნავ ჩემზე. კარგი ადამიანი ხარ შენ. რას ლაპარაკობ ლაშა რა. როგორ გეკეთება? მოდი დავლიოთ ერთი, კიდე დავლიოთ ერთი. მოდი, გაუმარჯოს ჩვენ კარგ მომავალს გაუმარჯოს. გამომართვიეს ჭიქა? რომელიც მე არ მაქვს პაატა. ანუ შენ გაგიმარჯოს, შენ სად ღირძილოს ვამობ, შენ გაგიმარჯოს პაატა. აჰა, გაგიმარჯოს. კარგი ლაშა, კარგი რა მოგივიდა ეხლა ეგრეს არ შეიძლება ლაშა. ცოტა შენ თვითონ უნდა შემოუწახო და უნდა იმას ქნაბ ეგრე კი არ გამოეს დეპრესიაში თუ ჩავარდი და ფარხმალი თუ დაყარე არ გასოს მე რა დამემართა ლაშა მე რომ სამსახური რომ დავყარგე არ გასოს შენ მე რა დამემართა ლაშა აჰა კი დიმაში ესე პესიმისტურად კი არ ვიყავი განწყობილი მე რა მოხდა დავყარგე სამსახური დავყარგე ჩავიკეტე სახში დავიწყე სმა გავლოთდი ხო გავლოთდი მე რა ყველა ზურგი შემაქცია მე შევაქციე კარგთან ურთიერთობა აღარ შემეძლო არ გამომდიოდა არავინ ხმას სამცენდა ხო წამიყვანეს ექიმება საავადმყოფოში მიმკურნალეს იქ ბეღზე დამაყენეს აბა დათვერი პაატა აბა წავედი მოისა საწახოდი ერთი წუთი მომისმინე ეხლა მე ველოსიპედით ვარ მოსული და შვენიერი ამიდე გაზაფხულია და გაადექი და გაისერდე შენ ველოსიპედი შენ თვითონ თუ ვერ გაატარებ და შენ საჭის ხილს მოვკიდე მე თვითონ და რიგი ეს შემოგატარებ წრეზე რა წრეზე არ გინდა ლაშა არა პაატა იყოს მე ველოსიპედი ასახში ავალ რაღაც ხიარულ ფილმს ვუყურებ იქ ხიარულ რას ლაპარ გაუმართუჭი რას ლაპარ ამ ხიარულ შეიძლება შენთვის ეხლა ხიარული ფილმი გინდა ეხლა შენ უყურო ტელევიზორში ვიღაცა რა ქვია ამერიკელები რა ბედნიერად ცხოვრობენ არა ლაშა ეგრე არ გამოვა შენ ეხლა უფრო უნდა მიაწვერავე ფსიქოლოგიურ დრამას ან ტრაგედიას და მე მიხვდები რა ბედნიერად ცხოვრობ თურმე შენ აბა მიდი დალიე მიდი არ შეიძლება რა არის ვერ გავიგე ლაშა კარგი წავედი ახლა და როგორც დაგარიგე იცოდე ისე მოიქეცი პაატა შენ ის ძალიან მთვრალი ხარ და ამ ველოსიპედით წასვლას იქნებ ფეხით წახვიდე აბა რას არ გინდა ეხლა რა რას ვქე ფეხით წავიდე რა არის ვერ გა არაფერი ველოსიპედით წავიდე ველოსიპედით ხო ველოსიპედით წავა და არ გინდა ის იმას კი ცოტა შემოუძა გოგოებო უი ელენე შენაგრა გინდა რა უნდა მინდოდეს მოწევა ელენე ეწევი კი საფრანგეთში რო ცხოვრობდი იქ დავიწყე მოწევა მე რო ჩამოვედი თავი დავენებე და აი ახლა ისევ დავიწყე გიჟდები პარიზში მოწევა გიჟდები სიგარეტს წევდი ეიფელს ეგრე სიგარეტი არ არსებობს არა ეიფელთან მყიდულობდი თქო სიგარეტს თორე სიგარეტს ერქვა სენა არა არც სენა არ არსებობს როგორ არ არსებობს მდინარეა პარიზში მე სიგარეტზე გელაპარაკები სიგარეტი ბონაპარტი მახსოვს კი მახსოვს აი იაფასიანი სიგარეტი იყო და მუშები ეწეოდა ბოლოს როგორ გამოასწორეს იცი? მადლობა ესე იგი სულ რაღაც ემართება ამ სანთებელას გოგოებო მოდით სამსახურის საქმეზე ვილაპარაკოთ არა ვითარ შემთხვევაში მე და ლალიმ გადავწყვეტეთ რომ სიგარეტის მოწევის დროს უნდა დავისვენოთ და ვისიამოვნოთ გოგოებო მოდით დავენებოთ მოწევას თავი არა ვითარ შემთხვევაში რამდენჯერად ვცადე იმდენჯერ არაფერი მე არ გამომივიდა მეც ზუსტად რამოდენიმეჯერ ვცადე ერთად გამოგვივა ერთად აი წარმოიდგინეთ ვაწარმოოთ კალენდარი ყოველ უსიგარეტოდ გატარებულ დღეზე ერთმანეთს ვაჩუქოთ საჩუქარი ისე არ არის ეს ცუდი იდეა მოდით ვცადოთ
ვცადოთ იქ რომ გამოვიდეს აბარა ვცადოთ გეხომრე მე გიშდები ქალბატონის ენის იუმორზე. გიშდები მოწევაზე აი ვერასოდეს ვერ დავანებებ თავს ეს მე. ვერც მე ვერა იყოს ჯერ ესე მოვწევ და მერე მოვუკიდებ არა გამარჯობათ ბატონო ფრიდონ. გამარჯობათ. დალაპარაკება მინდა თქვენთან და გცალიათ. არა, მეჩქარება თუ რამის თქმა გინდა სწრაფად მითხარით. მე საერთოდ ნელა ვლაპარაკობდა. თუ გნებო თქვენ მიპასუხეთ სწრაფად. მოვეთ დენის გადასახადი მოგივიდათ 300 ლარი. მართლა? დიახ. რა ამბავია 300 ლარი? რა ამბავია ეს? გავარკვევ მე ამას. არ არის საჭირო გარკვევა, შემთხვევით თქვენს ხაზზე ჩემი რეზონანსული ჰიდროტურბინა შევაერთე და ალბათ მაგითო. ტურბინა. და მე უნდა გადავიხადო? აბა ესე დენს გაგითიშავ. და შენ არ გადაიხდი? აბა მე როგორ ბატონო ფრიდონ, მე ხო არ ვიცი ჩემი რამდენია და თქვენი რამდენია. ისე თუ გნებავ თქვენ სპექტაკლზე ერთ ბილეთს ვიყიდ. არა, მაგრამ ძალიან მეჩქარება სპექტაკლზე და მე ვილაპარაკოთ. და რა სპექტაკლია? ვიტალი კაიშაურის ტრიუმფალური სვლა. ეს ის ხო არ არის მოხუც ქალს რო ახალგაზრდა მე ვიოლინე შეუყვარდება. არა, ეგ არის მოხუცი ქალი და ახალგაზრდა მე ვიოლინე, ეს სხვა. კარგი, ხო, როგორც ხედავ, მართლა გეჩქარება და მაშინ წყლის თაობაზე მე დაგილაპარაკებით. მოიცა წყალზე რა ხდება? რეზონანსული ჰიდროტურბინით ხო გითხარით? ჰიდრო ხო ბერძნულად წყალს ნიშნავს. ვიცი? ხო და აი, კარგი გაგწავალ. კარგი, მე წავალ მაშინ და სტურველი დავილაპარაკები გაზზე. დაელაპარაკე. ოი თქვენთან მომდიოდი სერიოზულად უნდა გელაპარაკოთ ლიფტის თაობაზე. რა სერიოზულად? თეატრში მეჩქარება. ერთი წუთით. ესე იგი თქვენი აზრით ლიფტი არ არის სერიოზული და თეატრია სერიოზული? დიახ. ბატონო ფრიდონ, ჩვენ ლიფტში უფრო მეტი ხალხი დადის, ვიდრე თქვენს თეატრში. იცით ეს თქვენ. სასაცილოა ძალიან. სხვათა შორის რაც აქ გადმოხვედით, არც ერთხელ არ გადაგიხდიათ ფული. ლიფტის და დღეს არის ბოლო დღე და აუცილებლად უნდა გადაიხადოთ. კარგით. გადავიხდი, აუცილებლად გადავიხდი, ხომ ის ბინის ქირას ვიხდი და უნდა მადროვოთ. ვიცნობთ კარგად მსახიობებს დაიწყო ახლა სპექტაკლი. ვიცი სუწუწუნეთ, ფული არ გვაქვს. ხელფას ხო იღებთ. და სხვათა შორის თანხას გირიცხავთ კიდევ ის. ვინის? იცით თქვენ ვინც? არ მინდა ახლა ამაზე ლაპარაკი, რა იცი რა დრო მოვიდეს. გადასახადი უნდა გადაიხადოთ. კარგი, მაშინ საღამომდე უნდა მადროვოთ. საღამომდე გთხოვთ, აი სპექტაკლიდან თანხა შემოვა და გადავიხდი, ხო? და რომელ თეატრში თამაშობთ? ნუსუბიძის პლატოს მოზარდ მაყურებელთა თეატრია, პატარა თეატრია და იმის მცირე დარბაზში. და რა როლი გაქვთ? გოდერძი ჯორჯიაშვილის. აი მე რა საერთოდ ჯორჯიაშვილი ბებიაჩემი ხო ფაცია. და ვიაკიდეთ აბა. დაამიდეს. მივაჭირე და რა ვიცი ხა. როგორ წავ არ გადაგიხდიათ ფული და გავიჭედეთ ახლა ხა? ვიჩვენეთ. გაჭედა ხედა. უკვე 29 ვარ. დიდი მადლობა კომპიუტერულ ხმავ. მადლობთ. ლაშაბიძე კიდეც 400-ზეა? ხო, ზის და მთელი დღე ტელევიზორს უყურებს. და ტელევიზორი რო ჩავართოთ, უფრო არ გამხიარდება. ბატონო, აი მე 25 ვარ უკვე ნიკა. რა კარგია. ლაშაბიძეა. ლაშაბიძე, გინდა გაგამხიარო. მიდი აბა. ჩოგბურთის მწვრთნელმა მითხრა თუ ასე გააგრძელებ, გოგოებთან ერთად გავარჯიშებ, ხო მაგარია? გოგოებთან ერთადო. არა, კარგი იყო, მე გავმხიარული. თეკლა, წყალი მომიტანე რა. აი ინტერნეტს ჩავართვევინებ და მოგიტან. რამდენი ხარ რიგში? მე 20 უკვე. კარგი იყოს, მაშინ დავიხრჩობი.
ვაიმე ნიკა მე 18 ვარ უკვე. რა კარგია. ლაშაბიძია, გინდა გამოცანას გეტყვი და თუ გამოიცნობ. ადამიანის ტანი აქვს და ტელეფონის თავი. ვინ არის? თეკლაფონი? ტელეფონი მაგარია, გამოიცანი. ვაიმე ლაშა მე 12 ვარ უკვე. ნიკა შემოდი არ გაცივდე, შემოდი სახლში. მამა ჩემს ოდები უნდა წამიყვანოს და არ მინდა დაასიგნალოს. ისეთი სასაცილო ხმა აქვს, რომ ლევანიკო დამცილის ხოლმე. აი, მომასწრო. წავედი. ვაიმე მამა შენს უთხარი რომ მეცხრე ვარ ნიკა. ხო, ტიანად იყავი ნიკა. თეკლა ეგ ხელი რო არ დაგეღალოს, იქნებ ყურმილის კოჩით მიიწებო, ჰა? აი, კარგ ხასიათზე რო ვიყო, გავიცინებდი. ლაშაბიძია, ფრიდონა და ქაქანა ნუ არიან, გაჭედილები ლიფტში და გამოიყვანე. მე კიდე წავედი. ისევ კიბეებით უნდა ჩავიდე რა. მე გამოვიყვანო? აბა მე მეხუთე ვარ უკვე და. სად არის ის ალუმინის სახაზავი? ფრიდონი და ნუნუ უნდა გამოვიყვანო ლიფტიდან რა. ბიჭო, თუ არ გამოვიყვანო და ორი სამუშაო ადგილი გათავისუფლდება. მაგრამ რა არიცი, მე აბა მსახიობობის ნიჭი არ მაქვს და ამ კორპუსის თავმჯდომარეობას ისე უმუშევრობა მისჩევნი. სად არის? ლაშა. სახში ხარ? სამალკობოდან დამირეკეს ქუჩაში პლატას მანქანა დაჯახები. რას ლაპარაკო? აბა, როდის? არ ვიცი, ნახევარი საათი წინ დამიძახეს, დამირეკეს და სასწრაფოთი მიუყვანე. წამოდი. რას ლაპარაკო? წავედი. მოიცა მეორე ვარ უკვე ერთი წუთი. მოიცადე. ისა რა მე მისმენთ? არაფერი არ უნდა მეთქვა, ისე გირეკავდით. პატა აი ლაშა, რატი რომ დერეფანში ელაპარაკებოდა ვიღაცას, ის იყო ექიმი? არა, ის ექთანია, ექიმი აქ შემოვა და აქ დაგველაპარაკება. არა, როგორ მოახერხა, კაცო, როგორ მოახერხა ამ ადამიანმა ავარიაში მოყოლა ერთი გამაგებინა რა. აბა, ვაიმე მარჯვენა პროფილი ხომ არ დაიზიანა ნეტა. სიცოცხლეებს ლაპარაკობ, ხო რა ვიცი. არა, გავგიჟდები რა კაცო, გავგიჟდები. რომ დიხარ, გაიხედე, გამოიხედე რა. რანაირად მოახერხა ამ არ ვიცი. ისეთი პერანგები ეცვა ლაშა, პატას შეიძლება ვიღაცამ ძალით დაარტყა. ველაპარაკე ირინას. ექთანს ველაპარაკე. ისაო რა ქვია, ველოსიპედზე იჯდაო, ჩაეძინაო და სასწრაფოს მანქანამ დაარტყაო. სასწრაფოს მანქანამ და? კიდევ კარგი სასწრაფოს მანქანა ახლოს იყო? გამარჯობათ. გამარჯობა ექიმო. პატა ფერაძესთან თუ იმწანდები? კი, ჩვენ ვართ. უკაცრავად გადარჩება? კი, გადარჩება. და ის ლაპარაკს ხომ შეძლებს? რა თქმა უნდა შეძლებს. ისეთი სისულელები უნდა ილაპარაკოს? ვერ გეტყვით. მე მგონი გადავჭით. თქვენ ოჯახის წევრები ძანდები? არა. თქვენ ბიძაშვილი თუ მამიდაშვილი? არა, მე მდგმური ვარ. აბა ისე ჩემი დაქალის მეზობელია პატა. მე ვარ, მეგობარი ვარ, მე დაგელაპარაკებით. თქვენ აქ მუშაობთ ხო ექიმო? არა, მეც ექიმი ვარ, სტომატოლოგი ვარ მე და რა მაინტერესებს ახლა? რამე ვაკანსია ხო არა გაქვთ? კარგი ლაშა რა. მე მაქვს ერთი შეკითხვა, მაქვს. თქვენთან აქ შენობაში Wi-Fi თუ არის, წერილი მაქვს გასაგზავნი. მე არ გამეთარები. მდგომარეობა არც ისე კარგია. ჩვენ სერიოზული პრობლემა გვაქვს. ყველაფერი გითხარით არ დაგვიმალოთ ექიმო. არა, არ დაგიმალოთ. პაციენტს აქვს მრავლობითი მოტეხილობა და საქმე გვაქვს თრომბოემბოლიასთან. ეგ კარგია ხო? სამწუხაროდ არა. არა. და პაციენტის მდგომარეობა ისეთი მძიმეა, რომ მან შეიძლება ფეხი დაკარგოს. რა? ეხლა პაციენტი რეანიმაციაშია.
მალე პალატაში გადმოვიყვანთ და ჩვენ ვალდებულები ვართ მას ყველაფერი უთხრათ. ექიმო, იცით რა არის? პატა ცოტა ესეთი ემოციური ბიჭია და თქვენ რო უთხრათ შეიძლება რაღაცა სხვანაირად, ჩვენ რო უთხრათ შეიძლება? კი ბატონო, უთხარით, დამავას აზრი არა აქვს. ეხლა წავედი და პაციენტს უნდა მივხედო. კი, ბატონო. კი, მადლობა. ისე ამ ლიფტში რომ შემოხვალ, თან უნდა გქონდეს კანჩი, მანჩი, სახრახნისი, მახრახნისი, ბრტყელტუჩა და ბრტყელტუჩა. ვაიმე, გვიშველეთ, გაგვიღეთ, გამოგვიშვით. რა გაყვირებ, ალბათო. რა მაყურებს და იქნებ ვინმე გაიგოს და გამოგვიშვას. ო, თქვენ ხმას რომ გაიგონებენ, არავინ არ გამოვაგარეთ, ჩვენია შემოხვალ. ოხ, ნიკა, ეთყობა არ უთხრა ლაშას, თორე ხომ მოვიდოდა და ხო გამომიშვებდა აქედან. ვაიმე, და ერთი თვია დავპირდით ყლაფს გაჭმევ მეთქი, მაგრამ რო გავალ ყლაფს კი არაფერსაც არ ვაჭმევ. აი ეს გასწრაფდა. ვაიმე, დღეს დილით რვავდექი ჩამჩა გამივარდა ხელი და ვიფიქრე ნეტავ რას უნდა ნიშნავდა ესე ჩამჩი ზავარდა მე კი მივხვდი გულმა მიგზო რაღაცაც უსნიშნავს და მაგრამ აი მივხვდი. ჩამჩის ზავარდნა თურმე ნიშნავს ლიფტში გაჭედვას. მობილურიც არიჭებს. მე ჩემი ვნახო, მე მგონი არც ჩემი ამიჭერს. არა. არა და რეკავენ, მობილური გათიშული მაქვს, რა უთხრა ახლა იმას, რანაირად რა უთხრა რა. უთხართ რომ ლიფტში გაიჭედეთ. ეგეც მართალია ხოც. ეგეც მართალია კი რა ეგ არის მართალი. კი მაგრამ რა თამაშები და ერთი ლიფტი ორის რო იალა გაქვს თამაშები. კი მაგრამ გამოგვიყვანოთ აქედან. ლიფტი ორის როლი არ მაქვს თამაშები. ერთადერთი რაც ლიფტში ჩარჩენას მაგონებს ის არის რომ ერთხელ როლში ჩავჭი. ვერაფრით ვერ გამოვდიოდი. მე? ძლივს გამომიყვანეს. აბა? ვაიმე. მოცა, რაღაცა ხმა არის. ვაიმე, ლევანიკო, სტურუების ბავშვი. ლევანიკო, მოდი გენაცვალე, მოდი არ გიჩხუბები, მოდი. მოდი, აი მოგცემ ხა მობილურს და მიეცი ემზარბიტიკოს დაურეკე და უთხარი რომ აქ ვარ გაჭედილი. ლევანიკო, სად მიდიხარ? რა მაიმუნი, სად მიდიხარ, ლევანიკო? ოხ, გამოვალ და მაკურებ დაგიწელა ის დაწელილი ყურები გაქვს. ისე ემზარი არ მოგძებნით სახში რომ არ მეხვალთ. სხვათა შორის, ჩემი ემზარი არ არის სახლში. სხვებისგან განსხვავებით, უსაქმური არ არის, ტოტალიზატორშია საქმეზე. ერთხელ მე და ემზარი ლიფტში გავიჭედეთ და მაშინ ახალგაზრდები ვიყავით. ნიშვალეთ. ესე იგი ექიმო გადარჩები კარგად ვიქნები ხო თუ? გადარჩები ბატონო, გადარჩები. ბედი მაქვს შენ უნდა თქვა. რატო? გაგიმართლა. გერმანიიდან პროფესორია ჩამოსული და ოპერაციას ის გაგიკეთებს. უი, რა კარგია ხო? ისა, შენც გადარჩები და შენი ფეხი. უი, რა კარგია, სურა ექიმო, დიდი მადლობა. სურა ექიმო, რა უნდა გითხრათ იცი? მაინც ეხა იმ გერმანელ პროფესორს ნუ ეტყვით, რომ ბაბუაჩე მეორე მსოფლიო ომში იბრძოდა, თორე არ გადაიფიქროს მაინც. კარგი, არ ვეტყვი. შენ ეხა დაისვენი. კარგი. ისა, რა კარგია, სურა ექიმო, ფეხს რო არ მომაჭრით. კარგი ფეხია, მიყვარს მე. ეხლა მე გავალ, შენ მეგობრებს ვეტყვი ამ ახალ ამბავს, რომ ფეხს არ გაჭრიან, თორე მცოდვეები არიან ნერვიულები. კარგით. სურა ექიმო, ბატონო, რა უნდა გითხრა, ერთი რაღაცა რო გთხოვო შეიძლება? კი ბატონო. მოდი თქვენ არ უთხრათ, ხო? რო შემოვლეთ ჩემთან სანახავად, მე თვითონ ვეტყვი. თან ცოტას გამხიარულდები რა, ჰა? ხო შეიძლება? კი ბატონო, შემთხარი. ოღონდ გულიც არ გაუხეთ. არა, რას, ვითომ ძინავს უთხარით რომ ძინავს. კარგით, აბა მადლობა. კარგი. ძინავს. ხო ექიმა მითხრა რომ გითხრა რომ მალე გაიღვიძებს, შედით და გაიღვიძებს. ვინმე საწყალი რა. საწყალი გუშინ ახალი ბოტასები იყიდა. ახლა უნდა ამას სირბილი რა. აბარა, რამდენჯერ უთხარი, რო გადადიხარ ამ გადასასვლელზე 1000 თვალი და 1000 ხული გჭირდება. და სამი ფეხი. ერთი რომ დაკარგო. რა ვიცი მე სისულები. მე როგორ უნდა უთხრათ პაატას რომ ფეხი აღარ ექნება. რა ვიცი,
ადრე ხო გქონდა კარგი მარჯვენა პროფილი თქო. ახლა კარგი მარჯვენა მხარი გექნება მარტო მარცხენა საერთოდ აღარ თქო. ავიცი რაღაცნაირად უნდა უთხრა და რანაირად არ ვიცი. აი ეს შეხედე საწყალი. არც საჭმელი აქ არც ასველი. ცოტა ხანში აღარც ფეხი. წეგანე ირინას ველაპარაკე. ერთანს ველაპარაკე, ასე მითხრა ხაში ამოუტანეთ ძვლებს ამაგრებსო, ხო? კარგი რა. ხო, ხაში ძვლებს ამაგრებს და გუფთას ფეხი ამოყავს. კარგი ერთ თუძმა ხარ რა. აი. სადავარ, ჰა? ძაკაი. ვინა ხარ, სადავარ? მე ვარ ლაშა. თეკლა, აგერ ელენე. მე ხარ. როგორ ხართ, როგორ? რა ვიცი, ჩვენ არ აგვიშავს. გაიგეთ ხო ავარიაში რომ მოყევი, ხო გაიგეთ? კი, გავიგეთ კი. გაო მე რას იძახიან, როგორ ვიქნები, ჰა? არაფერი, პატარა ნაკაწრი გაქვს აი აქ და მალე გაგივლის. მასლა უი რა კარგია. ლაშა. ხო. ლაშა რაღაცა გამოყუჩებელი გამიკეთეს. ხო. და ფეხს საერთოდ ვერ გზნობ ლაშა. კარგი გამაყუჩებლები აქვს აქ. აქ აქვს გადასარევი გამაყუჩებლები. ვერ გზნობ კი არა, ზოგი საერთოდ ამ გამაყუჩებელს რო უკეთებენ, ვერ გზნობს კი არა. ვერც ხედავს ფეხს ისეთი გამაყუჩებლები აქვს აქ გადასარევი. უყურებერა, სად არის არ არის? არ არის ხო. პატა, როგორ დაგემართა ეს? როგორ დამემართა ელენე და ვიდიოდი ველოსიპედით. ვიდიოდი და უსწრაფად დავინახე მოდის სასწრაფოს მანქანა. მოდის ეს სასწრაფოს მანქანა მიახლოვდა თან ესეთი ხმა. მე აქედა რიგი. ელენა ხო მიახლოვდება. რიგი. არ არის ჩემი ბრალი ხალხო, რატო არ გჯერათ ვერ გავიგე. ირინამ რო სხვანაირად მითხრა ეგთანმა. არ ვიცი მე ირინა ეგთანმა რა გითხრა. ჩაეძინაო. რატი მომისმინე ერთი წუთი. შეკაი ადამიანო ვიღაცა ხარ. მოდი ხარ მანქანით ფხიზელი. ხედავ რომ ადამიანი ზის ველოსიპედზე და ძინავს. აუქსია რა გვერდი არ შეიძლება კაცო. აუქსია რა. რა ჩემი ბრალია მითხარი ერთი ვერ გავიგე. არა რა, ნამდვილად მარცხენა ფეხზე ავდექი დღეს დილით რა. არა უშავს პატა, ამის მერე სულ მარჯვენა ფეხზე ადგენ. ჭკუას. არ ვიცი რა აქედან რო გავალ საერთოდ დედას პიცავარ ტრანსპორტს თუ გავეკარო საერთოდ სულ ფეხით უნდა ვიარო ხოლმე. ხო, ფეხით ივლი და არა ფეხებით. რაო რა სიძახია ხალხო ბოლო როგორ ვიქნები რაღაცა მითხარით ექიმმა რა თქვა კაცო. აიო ლაშა ელაპარაკა ექიმს და კითხე მე გავალ ირინასთან ელექტრონთან გავალ დავიღებ გავიგებ რაღაცა. რაო ლაშა რა სიძახიან აბა როგორ ვიქნები. რა სიძახიან ექიმები და უიმე ხანსად გავკრავ ხოლმე აფეხს, ხანსად გავკრავ ისე მიშლის ნერვებს, ნეტა საერთოდ არ მქონდეს. შერახა მოგიხდა. ხო, რა გამომივიდა. ლაშა, მეტყვი თუ არა ბოლოს და ბოლოს კაცო როგორ ვიქნები მითხარი რა რამჭის ფეხზე რა იქნება როგორ იქნება. ვაიმე პატა, ნახე რა კარგი ამინდია. ვაიმე. აგერ გაზაფხული მოვიდა. რა ლამაზია ბუნება, რა ლამაზია ეს გარემო, რა ლამაზი ხარ შენც. ლაშა მე ხო იცი როგორ მიყვარს გაზაფხული. აქედან რო გავალ ლაშა იცი რას ვიძავ? წავალ ბაბუასთან ხარაგაულში. ხო და ჩავალ ხარაგაულში და ბავშვობას გავიხსენებ, ვისეირნებ, ცოტას გავერთობი. იცი რას ვიძავ ელენე თეკლა? ახალ ამოსულ ნამიან ბალახზე ხო? სულ ფეხში შელმა უნდა ვიერბინო ტყაპატყუპით. ხო? ალბათ უფრო ტყაპით. არ ვიცი, თქვენ სამოდით ხალხო, ჩავიდეთ, მამია ბაბუა ისეთ სუფრას გაგვეშლის, ისე გაგვასუქებს, ისეთი მოსუქებულები ჩამოვალთ იქიდან, ხო წამოხვათ, ხო? თან შენ აქედან რო გაგწერენ საგზნობლად იქნები წონაში დაკლებული პატა. ბოლო ეხლა ვერ გავიგე, მეტყვით თუ არა რა თქვა ექიმა, ჰა?
პატა, გინდა ჩავიდე მაღაზიაში ამოგიტან რამე ხაშს მაგალითად. კი. არ მინდა ლაშა მერიდება. რატო ნუ გერიდება პატა? ნუ გერიდება. ამის მერე მაინც ჩვენ მოსატანი იქნება ყველაფერი. პატა, ჩვენ გვერდში ამოგიდგებით. მარცხნიდან. რაკენი თუ თხარით? არა, ჯერ ვერა. ეგთან რა თქვა? რა, როაზე თავისუფლდები, მე შეხვდები. ისა, უთხარითო, თორე ექიმი ამოვა და მაინც ეთქვის. და ხალხო რა სიძახის ეს ექიმი კაცო რა დამტანჯეთ ვერ გავიგე ისედაც სუდათ ვარ მითხარით რაღაც ანის მითხარით ანის მითხარით აი ლაშა მე ვეტყვი მოდი მითხარი მოდი პატა არც ისე კარგად არის საქმე რა ხდება ექიმა თქვა რომ ან შემიძლია კაცო ვერ ვეტყვი მე ვეტყვი პატა ხო რა შენ ხარ ვაშკაცი ბიჭი აბარა მაგრად უნდა დადგე ყარად უნდა დაიფიცე რომ აი მაგრად დადგები პატა დაიფიცე გეფიცები რატი სანამ ორ ფეხზე ვდგავარ მაგრად დავდგები რატი გეფიცები მე ხო ვაშკაცი პატა სანამ ორ ფეხზე ვდგავარ პატა ასე მოგწონს პატა ექიმი იყო შემოსული ყველაფერი კარგად იქნება ფეხს არ მოგაჭრდო ჩამოუშვიტოდი მე კალაბირინას ვეტყვი ეს ექთას ვეტყვი გაუხარდება არაჭრიანები რა გითხარი კარგი რა პატა რა კარგი რა უნდა გაგვიხეთ ხო გული მაინდა მაინც ისა ხო ნელა ასაკეთ ხო რაიყო შენ რა იფიქრე მართლა რომ მოეჭათ ფეხი რა ეგრე შევეგუებოდი და ეგრე დავეცემოდი ეხლა თუ რას ფიქრობ შენ საკი დავждებოდი ესე ავდგებოდი იცი რას ვისავდი თუ თიყოს ვიყიდდი შემოვისვავდი მხარზე ავაშენებდი ხის გემს და მეკობრეობას დავიწყებდი აბა ო კი აქვს ისევ შოკი რა შუაში ელენე აბა სახში ხوار დავждებოდი უსახურად ბოთხი ხო არა ვარ აუ მე ვარ უსაქმური გემი ავაშენო ვითო ო ააშენე ხის გემი ააშენე და რომ მორჩები მერე ჩადი და მაწვენ და პუნქტუშა ამომიტანე იბრძანდი ქალბატონო. მადლობთ. აი მე რა კარგია რომ გამოვიშვით. რა იცოდით აქ რომ ვიყავით? არ ვიცოდი, ლიფტში მინდა შესვლა თქვენ და. აიც მოგლობა. წავალი ხა ლაშაზე ვეჭხუბები როგორ მიმატოვა როგორ? არ არის ლაში სახში ხალხი. და სად არის? სად არის და პატა ავარიაში მოყვა და საავტოფოში წავიდა ყველა. ვაიმე! როდის სად? სად? დღეს. და სად არის? მეც იქ მივდივარ ხა და ერთად წავიდა. წავიდე. შედი. ვაიმე. მოდი. მიაჭიდე. მივაჭიდე. ვაიმე. და რო არ მიდის? ვაიმე! ხალხო! ბიჭოღეთ! დაწნაით ქალბატონო. ნუ რატო? მე აქ ვარ და შესაბამისად გარედან ვერ შემოვა.